ეს მანქანა კი ძალიან პოპულარული გახდა, არა მარტო საქართველოში, ძალიან ბევრ ქვეყნებში. შეხედეთ, ეს არის ID6 Pro. ნახეთ? რა კაი ფერია. რო კაი ფერია. დისკებიც კაი უყენია, ნახეთ. ეს არის Pro ვერსია, 565 კილომეტრი. მოდით გადავხედეთ, აი Pro. კამერა 360. და შიგნით ჩავხედოთ, განათება აქვს. ID6, აქ ნახეთ, როგორი ტექნოლოგიური ყველაფერია. 6, 7 ადგილი აქვს, 7 ადგილი, ოზარმაზარი პანორამა, ტყავის სავარძლები, აი ესეთი, აი. ჰიდაპი არა აქვს, ჰიდაპის სხვა ვერსიებს უფრო აქვს, ამას არა აქვს ჰიდაპი. ახლა, ნახეთ, როგორც ხედავთ, ჰიდაპი არა აქვს. მაგრამ დანარჩენი ყველაფერი, რაც საჭიროა, კი ყველაფერია. 122 000 გარბენი ამ მანქანას, ნახეთ. აი ესეთი. Cross ვერსია Pro. სერია Cross, მოდელი არის Pro. 19 19 19900 თბილისამდე. აი ეს. აი ესეთი მანქანა, კამერა 360 აქვს. 122 000 გარბენი. ცოტა ფასზე შეიძლება დაველაპარაკოთ ამ მანქანაზე. დროებით.